საათი წუთია საქართველოში თქვენ უყურებთ იმედის დღეს. გამარჯობა, მე ნიკოლ სულკიძე გახვალ. მე ვარ თამთა გაზაშვილი, ვნახოთ რა თემები გელოდებათ სამშაბათის იმედის დღეში. რასობრივი დისკრიმინაცია თუ ძალადობა, როგორ გაუსწორდნენ აფრო-ამერიკელებს თბილისში. სახელმწიფოს რეაგირება და დაცვის მექანიზმები, რისკ ფაქტორი რასობრივი დისკრიმინაციის ფაქტებით. მაია ფანჯიკიძის ცხოვრების ახალი ეტაპი. დიპლომატი მთარგმნელობით საქმიანობას უბრუნდება. მისი მორიგი თარგმანი მაქს ფრიშის შტილერი. იმედის დღეში სტუმრად ყოფილი დიპლომატი და მოქმედი მთარგმნელი. ჩვენი გადაცემის მთავარი თემები იმედის დღეში ასევე ნახავთ. ნუცა ბაიაძე ახალ რეცეპტს გაგვაცნობს. გადაცემის მიწურულს ნუცა ბაიაძის ხორცის კვირეული დაიწყება. საქართველოს ლეილა აბაშიძეს ემშვიდობება იმედის დღის ბოლოს ჩვენს გადაცემაში მის ბოლოს სტუმრობას გავიხსენებ. დღეს სამშაბათია, რისკ ფაქტორის დღე. რა თემაზე იმუშავა ამჯერად თიკო ფეიქრიშვილმა და მისმა გუნდმა? თავად თიკოს გავიგებთ, რომელიც ახლა სტუდიაში შემოგვიერთდება. მოგესალმებით თიკო. გამარჯობა. მოგესალმებით. ჩვენ თქვენ ალბათ ორივე ვნახეთ ის ვიდეო, რომელიც კვირას სოციალურ ქსელში გავრცელდა. აქ საუბარი არის დიღომში ბელიაშვილის ქუჩაზე, სტადიონის მიმდებარედ მომხდარ დაპირისპირებაში, სადაც ფერეთკანიანები და ადგილობრივი მოსახლეობა მონაწილეობდა. საკმაოდ რთული სანახავი იყო ის კადრები, რომელიც თვითმხილველებმა გადაიღეს. დაზარალებული მხარე ამბობს, რომ ეს კონფლიქტი წარმოიშვა რასობრივი დისკრიმინაციის ნიშნებს შეიცავდა ეს კონფლიქტი, თუმცა ადგილობრივი მოსახლეობა ამბობს, რომ კონფლიქტის მიზეზი სხვა რაღაც იყო. მე მინდა ამოვიკითხო რამდენიმე მესიჯი, რომელიც ამ ვიდეოს თან ახლდა სხვადასხვა სოციალურ ქსელში. ორად გაიყო ადამიანების აზრი. ერთი ამბობს, რომ ეს ყოველად დაუშვებელია, რასაც აბსოლუტურად მეც ვიზიარებ, ხოლო მეორე ნაწილი კიდე რაღაც მიზეზებს ეძებს და პირიქით უფრო აღვივებდა ამ კონფლიქტს. მოდით ამოვიკითხოთ რამდენიმე მესიჯი, მათ შორის ერთ-ერთი იყო ესეთი, რომ საკადრისი პასუხია, როცა თავზე არავის დაისვამდა, მიუჩენ თავის ადგილს, რომ არ დაივიწყოს, სად იმყოფება. მორიგი კომენტარი იყო, ეგერთი და სხვა მრავალი, ხშირად უნდა ჩაუტარდეთ ესეთი თერაპიული კურსი აქ ჩამოთრეულებს, თორემ მალე ჩვენც ვიგრძნობ თავს საკუთარ სტუმრად საკუთარ ქვეყანაში და კიდევ ერთი მართალი ბრძანდებით, ზანგმა არ უნდა დაივიწყოს, რომ ზანგია, სადაც უნდა იმყოფებოდეს. უამრავი იყო სტიშინაარსის დისკრიმინაციის, რომელიც უფრო აღვივებდა ამას, მაგრამ მთავარი აქ არის რა პოზიცია ექნება სახელმწიფოს და როგორ განვითარდება, რა შეფასება მიეცემა ეს ფაქტს. მე შეგახსენეთ, რომ საქმე ჯერჯერობით 126 მუხლით არის აღწრული, რასაც კავშირი არ აქვს დისკრიმინაციასთან, ეს არის ხულიგნობა. და მე მგონი შეგვიძლია ვნახოთ ფრაგმენტი, ხო, ამ ვიდეოდან. კიდევ ერთხელ გადავავლოთ თვალი ვიდეოს, რომელიც ვირუსულად გავრცელდა სოციალურ ქსელში. ბერს დაობდნენ და დისკუსია მიმდინარეობდა სოციალურ ქსელში იმაზე, თუ რა გახდა კონფლიქტის მიზეზი. თუმცა ჩემი აზრით, ჩემი მოგრძალებული აზრით, იმაზე დავა თუ რაზე დაიწყო კონფლიქტი არ არის მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით იმ ფონზე, როდესაც მამაკაცთა ჯგუფი მისდევს ახალგაზრდების ჯგუფს და ფიზიკურად ძალადობს მასზე. ეს არ არის განვითარებული საზოგადოებისთვის შესაფერი სიქმედება, რა თქმა უნდა, და რაც არ უნდა ყოფილიყო მიზეზი, ეს არ არის ცივილური პასუხი ამ ყველაფერზე. ჩვენ ახლა კადრში კიდევ ერთხელ ხედავთ, რა მოხდა 2 დღის წინ დიღომში.
თამთა, როდესაც ვნახე ეს ვიდეო, პირველი რაც გამახსენდა, ეს იყო ჩვენი ქვეყნიდან წასული ამდენი ადამიანი ემიგრაციაში, რომელიც იქიდან ინახავენ ოჯახებს და ეს არ არის 100 და 1000 და 1000-ობით ადამიანზეა საუბარი. და იმით წარმოვიდგინე, რომ რა საფრთხე შეიძლება დაემუქროთ მათ, ჩვენთან ამოქალაქეებს, თუ მსგავსი ქმედება განხორციელდება. ზუსტად იგივენაირად მოიქცევიან, როგორც აქ მოიქცეს. ამიტომ უნდა გავითვალისწინოთ, როგორც გვინდა, რომ განსაკუთრებით ქალები ჭარბობენ იქ, ხო, როგორც გვინდა, რომ ჩვენს დებს მოექცენ იქ, რათა ჩვენ ფული გამოგვიგზავნონ, ისევე უნდა მოვექცეთ ადამიანებს, რომელიც ჩვენს ქვეყანაში ცხოვრობენ. მით უმეტეს საქართველოს, რომლის, არ ვიცი, ალბათ ნახევარი მაინც გასულია ქვეყნის სარჩენად. ამიტომ განსაკუთრებულად მიმტევებლები და განსაკუთრებულად ისეთი ადეკვატურები უნდა ვიყოთ. ცხადია. 2018 წელს ნამდვილად კატასტროფა არის, ამაზე საუბარი, როდესაც ადამიანი არ უნდა განასხვავო მისი კანის ფერის თუ რელიგიური წარმომავლობის მიხედვით. მოდი თვალი გადავალოთ საერთოდ რა არის რასობრივი დისკრიმინაცია და როდიდან დაიწყო. 1948-1994 წლებში სამხრეთ აფრიკაში აპარტეიდის სახელით ცნობილმა პოლიტიკურმა სისტემამ მთელი მსოფლიო შესძრა. ეს სისტემა რასობრივ დისკრიმინაციას ეფუძნებოდა, რომლის დროსაც თეთრკანიანები ბატონობდნენ ქვეყნის შავკანიან და ფერადკანიან მოსახლეობის დაახლოებით 80%-ზე. სისტემა ფაქტობრივად აკანონებდა დისკრიმინაციას. ამ წლებში სამხრეთ აფრიკაში შემოიღეს არაერთი დისკრიმინაციული აქტი. აიკრძალა შერეული ქორწინებები, დაწესებულებებზე გაჩნდა წარწერები, მხოლოდ შავკანიანები ან მხოლოდ თეთრკანიანები. 1960 წლის 21 მარტს საპროტესტო აქციის დროს სამხრეთ აფრიკის პოლიციამ შარპევილში აპარტეიდის რეჟიმის კანონების წინააღმდეგ საპროტესტო მშვიდობიან დემონსტრაციას ცეცხლი გაუხსნა, რასაც 70 დემონსტრანტის სიცოცხლე შეეწირა. 1966 წელს კი 21 მარტი გაეროს გენერალურმა ანსამბლეამ რასობრივ დისკრიმინაციასთან ბრძოლის საერთაშორისო დღე დააწესა. აპარტეიდი სამხრეთ აფრიკაში 1994 წელს დასრულდა, როცა ქვეყანაში პირველი დემოკრატიული არჩევნები ჩატარდა. რა ხდება საქართველოში ეხლა ამ პერიოდში პირველად კანონი რასობრივი დისკრიმინაციის შესახებ 2014 წელს შემოვიდა. ჩვენ გვაქვს სტატისტიკა, როდესაც 2010-2015 წლებში რასობრივ ნიადაგზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ მხოლოდ ერთი საქმე აღწერა. რა ხდება 2015 წლის შემდეგ, ამაზე უკვე ჩვენ პირველ სტუმართან ერთად განვაგრძობთ საუბარს. უნდა მივესალმოთ ჩვენ სტუმარს, ორგანიზაცია ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტის იურისტი მაკო ღავთაძე იმყოფება ჩვენთან ერთად. მაკო, მოგესალმებით, მოგბრძანდით თუ შეიძლება. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გამარჯობეთ, პირველ რიგში ჩვენ გაგაცანით სტატისტიკა, როდესაც 5 წლის განმავლობაში მხოლოდ ერთი საქმე არის შინაგან საქმეთა სამინისტროში აღწევით რასობრივი დისკრიმინაციის ნიშნით. რა ხდება 2015 წლის შემდეგ? არის თუ არა უფრო მეტი შემთხვევები, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტრო საქმეს აღწევს სწორედ ამ ნიშნით? მოგესალმებით. ჩვენთვის ცნობილია ბოლო წლებში 2 წლის წინ მომხდარი ერთ-ერთი ფაქტის შესახებ, რომელზეც შედეგი, სამართლებრივი შედეგი სულ რამდენიმე თვის წინ დადგა. 31 იანვარს ეს არის ერთადერთი საქმე. ჩვენთვის სისხლის სამართლის კუთხით სხვა გამოძიების შესახებ ინფორმაცია არ გვაქვს და ეს შემთხვევა, რომელიც გუშინ წინ მოხდა, არის მეორე ფაქტი, რომელზეც გამოძიება დაიწყო. მაგრამ ეს სტატისტიკა არ ასახავს იმ სურათს, რაც საქართველოში ხდება. ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ, 2018. ამის თქმა მინდა, რომ არ უნდა ვიფიქროთ, რომ მხოლოდ ორ ფაქტს ჰქონდა ადგილი. შემთხვევები დევნის ძალადობის, დისკრიმინაციის არის ძალიან ხშირი საქართველოში. უბრალოდ ყველა შემთხვევა სამწუხაროდ არ მიდის სამართალდამცავ უწყებებამდე და ამას შეიძლება ორი მხარე ჰქონდეს. ერთი თვითონ სახელმწიფო როგორ რეაგირებს მსგავს ფაქტებზე და მეორე არის თვითონ რამდენად აქვს ნდობა ან სურვილი უცხოელ ადამიანებს, რომ მიმართონ სამართალდამცავ უწყებებს. ეს თემა როგორც წესი მეც საფრთხილეს იჩენენ ხოლმე და ხშირ შემთხვევაში თავს არიდებენ. თანამშრომლობენ ისინი? ხო, აი ჩვენ მაგალითად გვსმენია, ჩვენ მუშაობთ არაერთ უცხოელ ჯგუფთან, უცხოელებთან, ზოგადად ესენი არიან აფრიკის და აზიის ქვეყნებიდან მყოფი დროებით მაცხოვრებელი საქართველოში სხვადასხვა მიზნით იქნება სასწავლო, სამუშაო თუ სხვა ადამიანები, რომლებიც ხშირად განიცდიან დისკრიმინაციას საქართველოში
საკითხებში. პირველ რიგში ჩვენ მათთან საუბრისას ხშირად მოგვისმენია, რომ არაერთხელ გამხდარან ძალადობის მსხვერპლი. მათ ან უცდიათ მიემართათ სამართალდამცავი ორგანოებისთვის და დასრულებულა მათთვის გაუგებარი მიზეზებით თითქოს იქვე მოგვარებულა საკითხი, ან გასჩენიათ უნდობლობა, რომ საკითხს აღარ უნდა მიხვალოდნენ, ან ჩაენერგათ რაღაც გარკვეული შიში, რომ და უნდობლობა, რაც იწვევს იმას, რომ ისინი საკუთარი უფლებების დასწავად ბოლომდე არ მიდიან. და პრინციპში ამ საქმესაც იგივე ემუქრებოდა, იმიტომ რომ ამ საქმეზე მინდა გკითხოთ, რადგან დავიწყეთ საუბარი, თქვენ ახსენეთ, გაიხსენეთ 31 დეკემბრის იანვრის გადაწყვეტილება, რომელიც არის პრეცედენტული და ასევე ახსენეთ გუშინწინდელი ფაქტი, თუმცა აქვე აღსანიშნავია, რომ გუშინწინდელ ფაქტთან დაკავშირებით საქმე არ არის აღძრული რასობრივი დისკრიმინაციის მუხლით, მხოლოდ ძალადობის მიმართულება არის აღნიშნული და ეს ფაქტი შესაძლოა სტატისტიკაში საერთოდ არ მოხვდეს. ამ შემთხვევაში აი როგორ ხდება, რა არის ამის მიზეზი? ზოგადად თვითონ სამართალდამცველები ერიდებიან ამ მუხლის გამოყენებას, რაშია საქმე? კი ბატონო, ეს შემთხვევაც ჩვენ გუშინ უკვე ჩავერთეთ ამ საქმის შესწავლაში. ჩვენი ადვოკატი ესწრებოდა 4 პირის გამოკითხვას, 4 ნიგერიელი პირის გამოკითხვას პოლიციაში და ჩვენ იქაც მოგვხვდა თვალში, რომ პოლიცია სახელმწიფო არ იყო დაინტერესებული, რომ ამ საქმეში გამოეკვეთა რასობრივი ნიშანი. პირველ დღეს რა ინფორმაცია ჩვენ გვაქვს ამ ადამიანებისგან, პოლიცია გამოიძახეს მათ დაუყოვნებლივ, როდესაც მათზე მოხდა თავდასხმა, პოლიციამ გამოიჩინა გულგრილობა, გარკვეულ შემთხვევაში ცინიკური დამოკიდებულება, რამდენიმე საათის მერე რამდენიმე პირი წაიყვანეს პოლიციის განყოფილებაში, გამოკითხეს, არ ვიცით ამ გამოკითხვის შედეგები, აქაც შეიქმნა შთაბეჭდილება, ის რომ ეს ვიდეო არ გავრცელებული იყო, საზოგადოების ინტერესი არ ყოფილიყო, სამოქალაქო საზოგადოება არ ჩართულიყო, თვითონ ამ პირებმა გაავრცელეს ვიდეო, რაც ძალიან მისასალმებელია. შეიძლება ეს საკითხიც აი ესე მოგვარებულიყო, იმიტომ რომ პირველ დღეს იყო საუბარი შერიგებას. რაში ხედავთ პრობლემას? ეს არის ინფორმაციის ნაკლებობა, ეს არის თავად სტრუქტურებში დასაქმებული ადამიანების დამოკიდებულებების გამომჟღავნება, ეს არის კონკრეტული თუნდაც მითითება, რომ სტატისტიკა არ გვქონდეს ქვეყანაში, თუ სად ხედავთ თქვენ მიზეზს ამ გულგრილობის მიზეზს? კი ბატონო, რაც დაასახელეთ ალბათ ყველაფერი ერთად. პირველი ეს არის, რომ არ არის შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები, არ არიან შესაბამისი ცოდნით უნარებით აღჭურვილები. ბოლო წლებში იყო გარკვეული რეკომენდაციები, გარკვეული მცდელობები საერთაშორისო ორგანიზაციები სულ მოუწოდებენ სახელმწიფოს, რომ გადაამზადოს მოხდეს დატრენინგება პოლიციის და იყო გარკვეული მცდელობები, მაგრამ ერთჯერადი ტრენინგებით ასეთი შექმნება პოლიციელმა, რომ ეს არის სწორედ რასობრივი დისკრიმინაციის ნიშნით დანაშაული. პირველ რიგში საინტერესოა ამ ადამიანების ჩვენებები, რას აღნიშნავენ თვითონ ისინი. ამბობენ, რომ მათ მოუწოდებდნენ, რომ ეს არის ჩვენი ქვეყანა და დატოვეთ საქართველო, რაც რა თქმა უნდა იმას ნიშნავს, რომ ეს ადამიანები, ანუ მათთვის, როგორც საქართველოს მოქალაქეების და ქართველებისთვის უბრალოდ არის მიუღებელი. ასევე მათ ესმით და არა ძალიან ხშირად გაუგიათ ისეთი რაღაც წამოძახილები, როგორც არის ზანგო, სხვადასხვა შეურაცხყოფელი. იმ დღეს ხდებოდა? იმ დღესაც, ეს არის უკვე ნიშანი რასობრივი დისკრიმინაციის. რა თქმა უნდა არის, რა თქმა უნდა, აქ ძალიან მნიშვნელოვანია რა აღიქვეს ამ ადამიანებმა და ამ ადამიანების აღქმით მათზე თავდასხმა, მათი სტადიონიდან განდევნის საფუძველი იყო სწორედ ის, რომ ისინი იყვნენ აფრიკის მოქალაქეები. და მაშინ რატომ დაიწყო გამოძიება 126 მუხლით, რაც ხულიგნობას მოიცავს? ხო, აქ გამოძიება შეიძლება დაიწყოს ერთი მუხლით და მერე გადაკვალიფიცირდეს, როდესაც გამოიკვეთება სხვადასხვა ნიშნები და ჩვენი მოწოდებაც ეს არის სახელმწიფოს მიმართ, რომ მან ისე გამოიკვლიოს ეს საქმე, რომ რასობრივი ნიშანი არ იყოს უგულვებელყოფილი, მე არ ვიძახი აუცილებლად თუ არ არის ეს ნიშანი, რომ აუცილებლად უნდა ჩანდეს, მაგრამ ამ ადამიანების ჩვენებები მიუთითებს იმაზე, რომ აქ რასობრივ დისკრიმინაციას ადგილი ჰქონდა. თქვენ როგორც იურისტი, თქვენ თქვით, რომ ჩაერთეთ ამ საქმეში გუშინდელი დღიდან, თქვენ დაინახეთ აქ რასობრივი დისკრიმინაციის ნიშანი? კი, ჩვენ რაც მოვისმინეთ, რაც ვნახეთ კადრებით, აქ ყველგან ამ ადამიანების მონათხრობით და ნანახი ეს სურათით, მე პირადად ეჭვი არ მეპარება, რომ აქ საფუძველი იყო რასობრივი სიძულვილი და მე ამ დასკვნას არ ვაკეთებ მხოლოდ ამ ერთი ფაქტიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ყოველდღიური შეხება და ურთიერთობა ამ ადამიანებთან და ვისმენთ მათ ისტორიებს და ვიცით როგორია საზოგადოებაში განწყობა მათ მიმართ. ეს არის ძალიან ნეგატიური. საზოგადოებრივ განწყობაზე ცოტა მოგვიანებით შემდეგ ბლოკში გავაკეთეთ, უბრალოდ მე მინდა აქვე განსაზღვრება წავიკითხოთ 152 პრიმა მუხლის, რომელიც არის ერთადერთი მუხლი, რაც განსაზღვრავს რასობრივ დისკრიმინაციას. ეს არის რასობრივ დისკრიმინაცია, ესე იგი
ქმედება ჩადენილი ეროვნული ან რასობრივი მტრობის ან განხეთქილების ჩამოგდების, ეროვნული პატივისა და ღირსების დამცირების მიზნით, აგრეთვე რასის, კანის ფერის, ეროვნული ან ეთნიკური კუთვნილების ნიშნის ადამიანის უფლებების პირდაპირი ან არაპირდაპირი შეზღუდვა, ან და იმავე ნიშნით ადამიანისთვის უპირატესობის მინიჭება, რამაც არსებითად ხელყო მისი უფლება. ეს ნიშნები კი, აქ შეიძლება ვისაუბროთ კანის ფერის ნიშნით ადამიანის უფლებების შეზღუდვაზე და დარღვევაზე, მაგრამ არ არის აუცილებელი სამართალდამცავ უწყებებს აქვთ მოქმედების არაერთი მიმართულება, შეუძლიათ იმოქმედონ, შეიძლება ამ მუხლით დაკვალიფიცირდეს და მეც მიჭირს ამ ეტაპზე ზუსტად თქვა, რომ აუცილებლად ეს მუხლი იქნება რელევანტური, იმიტომ რომ მათ სწორედ სამართალდამცავი სტრუქტურების კომპეტენცია არის, რომ მათ ყოველმხრივ, მაგრამ ობიექტურად შეისწავლონ საქმე და ამის მიხედვით მივიდნენ სწორი კვალიფიკაციის დასკვნამდე, მაგრამ ამავდროულად, თუნდაც 126 მუხლით რომ გაგრძელდეს გამოძიება, ჩვენ გვაქვს 53 პრიმა მუხლი, რომელიც რამდენიმე წლის წინ დაემატა სისხლის სამართლის კოდექსს და რომელიც ითვალისწინებს სიძულვილით მოტივირებულ დანაშაულზე, იქნება ეს რელიგიური, ეთნიკური, რასობრივი და ასე შემდეგ, ასეთ დანაშაულზე დამამძიმებელ გარემოებად, რომ ეს დანაშაული არის დამამძიმებელ გარემოებაში ჩადენილი და უკვე მოსამართლის შეუძლია საქმის განხილვისას, სწორედ ასეთი შეფასება, არა, დარჩეს 126 მუხლი, მაგრამ იყოს დამამძიმებელ გარემოებებში ჩადენილი, ანუ რასობრივი ნიშანი შეიძლება გამოიკვეთოს ამ ეტაპზე. თქვენ საქმის მასალებს ისე ძალიან მოკლედ პატარა კითხვას დავსვათ და თუ შეგიძლიათ თქვენც მოკლედ მიპასუხოთ, თქვენ ახსენეთ, რომ ჩვენებებში ეს ადამიანები საუბრობენ რასობრივი ნიშნის დისკრიმინაციაზე, თუმცა არის მოსახლეობის ჩვენებებიც, ჩემთვის უბრალოდ როგორც რიგითი მაყურებლისთვის, რომელსაც გული შემტკივა მსგავს ფაქტზე, მაინტერესებს ვინმე ამ ადამიანების გარდა ისაუბრა რასობრივ დისკრიმინაციაზე. ჩვენება არსებობს მსგავსი, ვინც ამბობს ამ ყველაფერს, თუნდაც ერთი მოსახლე. თვითმხილველს გულის. თვითმხილველების ჩვენებებს მე არ ვიცნობ და გუშინ რამდენითაც მე შევეწარი, როდესაც დასრულდა უცხოელი სტუდენტების გამოკითხვა, მერე უნდა გაგრძელებულიყო იქ მობინადრეების გამოკითხვა. მე რაც მედიით ვნახე, იქ ხა მეზობლები უფრო ერთსულოვნად იყვნენ და ერთმანეთს უჭერდნენ მხარს, მაგრამ ჩვენ გვაქვს 10-ზე მეტი ადამიანის მიღებული ინფორმაცია მათი ჩვენებები, სადაც ისინი ამაზე მიუთითებენ და ჩვენ გვაქვს ვიდეო მოსახლეობის მასალა, ჩვენ გვაქვს არა მე ვიზახი დაზარალებულების იქით არის საინტერესო დაზარალებულების იქით არ ვიცი მე ვნახე ურთიერთგამომრიცხავი მე რაც მედიით რასაც მე გავეცანი იყო მოსახლეობის ურთიერთგამომრიცხავი კომენტარები ზოგი იძახდა რომ მე ბავშვის მიზეზით დაიწყო ზოგი იძახდა რომ მამაკაცი შევიდა და დატოვება თქო ესეც რაც ფაქტები გვაქვს და რითიც შეგვიძლია ვიმსჯელოთ და გვაქვს ვიდეო მასალა ამ ვიდეო მასალით ჩვენ შეგვიძლია ვიმსჯელოთ ძალადობაზე სავარაუდოდ რასობრივი ნიშნით თუმცა ალბათ აუცილებელია რომ ორივე მხარე ბოლომდე იყოს გამოკლეული და ამის შემდეგ მივცეთ უკვე კვალიფიცირება საით მიდის საქმე ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ თქვენი ორგანიზაციის მიერ ჩაწერილი ვიდეო სადაც 20 წლის საქართველოს ცხოვრების სტუდენტი შარონი ყვება მისი და პოლიციის ურთიერთობაზე There's good cop and bad cop. Yeah, we have good policemen and we have bad policemen. არსებობენ კარგი პოლიციელები და ცუდი პოლიციელები. ზოგმა მათგანმა ინგლისური არ იცის, ამიტომ როცა მოდიან ხოლმე, მხოლოდ ქართველებს უსმენენ და ყველაფერში ჩვენ გვადანაშაულებენ. მაგალითად, თუ კი ნიგერიელი და ქართველი მანქანით ერთმანეთს დაეჯახენ, თუ პოლიცია მოვა, უცებ ყველაფერში შენ ხდები დამნაშავე. ყველაფრისთვის შენი ხდი, შენი მანქანა მიყავთ. ამიტომ ნიგერიელებს და უცხოელებს ურჩევნიათ პოლიციაში საერთოდ არ დარეკონ. Nigerians rather not, like foreigners rather not call the police. მოკლედ ნახეთ რომ პოლიცია ნუ ყოველ შემთხვევისთვის ამ ვიდეოდან ასე ირკვევა რომ პოლიცია გვადანაშაულებს ყველაფერში ჩვენ მე მინდა მჯერდოს რომ რა თქმა უნდა ეს ყველა სამართალდამცველს არ ეხება ცხადია და თუმცა რამდენიმე შემთხვევა როდესაც გქონდათ ჩვენ გავეცანით სხვა ნიგერიელების კომენტარებსაც რომელსაც არის სურვეს საუბარი პირდაპირ ეთერში იმიტომ რომ მათ უნდა გააგრძელონ ცხოვრება სწორედ ამ საზოგადოებაში და მართლა ეშინიათ რომ არ უთხრან რომ აი შენ რომ ტელევიზორში ჩვენ დაგვადანაშაულე მერე ვთქვათ უფრო არ გართულდეს მდგომარეობა
თუმცა რამდენიმე ამბობს, რომ ენის ბარიერი ეს არის ერთი და მეორე ის, რომ ქართველები ან ჩაგვრელები, როდესაც ხდება ჯგუფად ერთად შეიკრებიან და არის თუ არა დამნაშავე უცხო ქვეყნის მოქალაქეს ხელს სწორედ მათ ადებენ. ამ ადამიანებს ვინ უწევს იურიდიულ დახმარებას? თქვენი ორგანიზაცია ხომ მუშაობს ამ კუთხით? ამდენად ხშირად არიან ესეთი დაზრალებულები, რომლებმაც სამართალდამცველებთან დარეკვის მიუხედავად სამართალი ვერ იპოვეს. ჩვენი ორგანიზაცია მუშაობს ამ მიმართულებით და გვაქვს უფასო იურიდიული დახმარების სერვისი რასობრივი, რელიგიური, ეთნიკური ნიშნით დისკრიმინაციის მსხვერპლი ადამიანებისთვის. მე როგორც აღნიშნე, ისინი საუბარში ამბობენ, რომ ხშირია ასეთი შემთხვევები. იხსენებენ ძველ ისტორიებსაც, მაგალითად, ვიდრე ჩვენ ჩავერთვებოდით საქმეში. მაგრამ არ მიმართეს პოლიციას ისევ და ისევ უნდობლობის, როგორც ახსენეთ, ენის არცოდნის გამო, ან მიმართეს პოლიციას და ხშირად, მაგალითად, როგორც გუშინ წინ მიდიოდა საქმე, რაღაც შერიგებით და მოლაპარაკებით უნდა დასრულებულიყო, რაც აბსოლუტურად მიუღებელი და აბსურდია, როდესაც სახელმწიფოს გააქვს ინფორმაცია დანაშაულის შესახებ, იქ ვერანაირი შერიგებით ვერ დაასრულებ, ეს ადამიანები შეიძლება თავისით შერიგდნენ, მაგრამ შენ როგორც სახელმწიფო ვალდებული ხარ, რომ აღკვეთო დანაშაული, მოახდინო მასზე შესაბამისი რეაგირება. და ამით პრევენცია მოახდინა. დღეს ქალაქის მერმა ესეთი კომენტარი გააკეთა, რომ ფეხბურთის ფედერაციას მიმართა, რომ სტადიონი, სადაც მოხდა ეს ამბავი, გაუკეთეს ორგანიზება, რომ იმ ადამიანებმა, რომლებიც დღეს დაზარალებულები არიან, ნიგერიის მოქალაქეებს გულისხმობ და ისინი ბელიაშვილის ქუჩის მოსახლეები, მათ შორის გამართონ ამხანაგური მატჩი და იქნება ამან ხელი შეუწყოს. არ ვიცი ეს რამდენად იმოქმედებს, თუმცა ფაქტია, რომ ამის მიღმა გამოძიება აუცილებლად უნდა გაგრძელდეს, იმიტომ რომ თუ ჩვენ დავინახავთ, რომ ეს საქმეც ესე დასრულდება, მაშინ უფრო წავაქეზებთ იმ ადამიანებს კიდევ ერთხელ ჩაიდინონ რასობრივი ნიშნით დანაშაული. ჩვენ სწორედ საზოგადოების დამოკიდებულებაზე გვაქვს კიდევ რამდენიმე ვიდეო მომზადებული, როგორ ეპყრობა საზოგადოება ამ ადამიანებს. რეკლამის შემდეგ ჩვენ გავაგრძელოთ საუბარი ამ თემაზე. რა ხარვეზები აქვს კანონმდებლობას რასობრივი დისკრიმინაციის კუთხით და როგორ უნდა ვიცნოთ რასიზმის ნიშნები? სახალხო დამცველის წარმომადგენელი იმედის დღეში. იმედის დღე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში, ჩვენ შემოგვერდა ორგანიზაცია ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტის ხელმძღვანელი ეკა ჭიტანოვა. გამარჯობათ, ქალწულება. პირველ რიგში თქვენ გაქვთ ყველაზე მეტი შეხება დაზარალებულ ადამიანებთან, რომლებიც სწორედ კანისფერის გამო ან მათი ეროვნული წარმოშობის გამო ხდებიან ჩაგვრის მიზეზი. ყველაზე ხშირად ვისგან მოდის ეს პრობლემა და რა პრობლემას აწყდებით? მოგესალმებით, ჩვენი ორგანიზაცია TDI, ტოლერანტობის და მრავალფეროვნების ინსტიტუტი, როგორც უკვე აღინიშნა, სწავლობს რასობრივი დისკრიმინაციის შემთხვევებს, ჩვენ ასევე სამართლებრივ დახმარებას უწევთ ადამიანებს, რომლებიც განიცდიან რელიგიური, ეთნიკური თუ რასობრივი ნიშნით შევიწროებას და ჩაგვრას. გვაქვს ასევე ესეთი პროექტი საგანმანათლებლო მრავალფეროვნების სახეები, რომლის ფარგლებშიც ვამზადებთ მულტიმედია მასალებს. ეს არის დოკუმენტური ვიდეოები, ფოტოისტორიები, რომელიც მოგვითხრობს. შერონი, რომელიც ჩვენ ვაჩვენებთ, სწორედ მაგედან შერონი არის ერთ-ერთი ვიდეოს გმირი და ჩვენ ვცდილობთ, რომ ის პრობლემები, რომლებიც ამ ადამიანებს ექმნებათ ყოველდღიურ ცხოვრებაში, რომლებიც არის ძირითადად სისტემური ხასიათით, ამ შემთხვევებზე მოუყვეთ და თვითონ ეს გმირები გვიყვებიან თავიანთ გამოცდილებაზე. როგორც შერონი აღნიშნავს ვიდეოში, პრობლემები თავს იჩენს ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე და სხვადასხვა სივრცეში, ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის, სასწავლო დაწესებულება, უნივერსიტეტი. ჩემთვის ეს სიურპრიზი იყო, რომ უნივერსიტეტში, სასწავლო დაწესებულებაში, სადაც ბანანებს კრიფავთ რო ყვება. აი, მართლა სიურპრიზი იყო, რომ ადამიანები დისკრიმინაციას აწყდებიან იქ, სადაც განათლება უნდა მიიღონ და მათმა თანატოლებმა განათლება უნდა მიიღონ, სამოქალაქო უფლებების შესახებ უნდა ისწავლონ, ადამიანის უფლებებზე წარმოდგენა შეექმნათ და ამ დროს მსგავს დაწესებულებაში ისინი დისკრიმინაციის მსხვერპლნი არიან. მე მინდა რომ ვნახოთ ახლა შარონის პატარა კომენტარი სწორედ უნივერსიტეტებში არსებულ ვითარებასთან დაკავშირებით. When Georgia mentioned us
როცა ზოგი ქართველი კაცი გვიყურებს, ის ჩვენში მოსიარულე სექს თოჯინებს ხედავს. შეიძლება უცებ შენთან მოვიდნენ და გკითხონ, სექსი გინდა? მე შარონი ვარ, 20 წლის, ნიგერიიდან და უკვე 3 წელია თბილისში ვცხოვრობ. უნივერსიტეტში ჩემი ზოგიერთი ლექტორი რასისტია, რაც ძალიან ცუდია, მაგრამ ზოგი ლექტორი ხანდახან გვეუბნება ხოლმე. თქვენ სად გაგზარდეს? ჯუნგლებში? მე ვპასუხობ, რომ არა, ჯუნგლებში არ გავუზრდივართ. ერთი ლექტორის აზრით, აფრიკელები ხისკენ წეროზე ადიან და იქიდან ქოქოსს ისვრიან და ასე აკეთებენ. ამის მოსმენა ძალიან უსიამოვნო იყო. ამას როდესაც უნივერსიტეტში შენი ლექტორი გეუბნება, აუცილებლად იმ უნივერსიტეტმა ხვალ დიდიდანმა უნდა გაუშვას ეს სამსახურიდან. მე ესე მგონია, იმიტომ რომ იქ მით უმეტეს ნიგერიელების უმრავლესობა სტუდენტები არიან, აქ რიცხვი სადაც 500-მდე სტუდენტი სწავლობს ქართულ უნივერსიტეტებში და ძალიან სამწუხაროა თუ ლექტორები მათ ასე მოიხსენიებენ და იმ სტუდენტებს, ქართულ სტუდენტებსაც, რომლებთანაც მეგობრობენ, მათაც ასწავლიან, რომ ეს უნდა მოექცეს ეგ ამ ადამიანებს. მე ვთვლი, რომ პირდაპირ დამნაშავეები არიან ისინი და პასუხს თხოვს ამ ადამიანებს ვინმე? რა თქმა უნდა, ძალიან სამწუხარო ფაქტი არის. შარონ შემდეგ ამ უნივერსიტეტის დატოვებაც მოუწია, უბრალოდ დატოვა თვითონ უნივერსიტეტი ამ ფაქტის შემდეგ, როდესაც ჩვენი ვიდეო გავრცელდა, მას უსაყვედურეს კიდევაც მიუხედავად იმისა, რომ არ დაუსახელებია არჩენს აქ რომელი სასწავლო დაწესებულება და ეს კონკრეტული ადამიანი, ასე ვთქვათ, არ ახსენებს სახელს. რა თქმა უნდა, არ არის ლექტორების, ასე ვთქვათ, კატეგორიაც და კონტინგენტი ჰომოგენური არიან, როგორც შემდეგ შარონი საუბრობდა პირად ინტერვიუებშიც, კარგი ლექტორებიც, რომლებიც პირიქით ეხმარებიან და რასისტები, რომლებიც იმ უნივერსიტეტმა იმის ნაცვლად, რომ მისი ლექტორისთვის ეთქვა რაღაც, ეს დაითხოვეს, სტუდენტი დაითხოვეს. თავისი სრული წამოვიდა, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ხდებოდა ასეთი რასისტული დამოკიდებულების ობიექტი იყო. და ამ შემთხვევაში ვთქვათ, როდესაც ეს გავრცელდა, ეს ინტერვიუ არ არის გუშინდელი, ხო, რამდენიმე თვე არის, რაც თქვენს ვებგვერდზე ტრიალებს. რეაქცია თუნდაც სამართალდამცველებს ამაზე არ ქონიათ, არ დაინტერესებულან, თქვათ, რომელ უნივერსიტეტში ხდება, ან ვინმეს არ მეუბნებს. განათლების სამინისტროს მაგალითად, რომლის კომპეტენცია არის უმაღლესი სასწავლებლები პირდაპირ. ხო, აკრედიტაციაზე ვართ, ხა გადართულები ყველა უმაღლესი სასწავლებლები. ანუ ვიღაცა პასუხი ხომ უნდა მოეთხოვოს, ჩვენ ამის გარკვევა გვინდა. ვინმეს თუ მოეთხოვა პასუხი ამის გარკვევა. კონკრეტული ესეთი გამოხმაურება, რომელიმე უწყებიდან არ ყოფილა, თუმცა იყო სოციალურ ქსელში გამოხმაურებები თვითონ აუდიტორიის მხრიდან, მაყურებლები, ვინც ნახეს ვიდეო და თვითონ ეს დისკურს ანალიზიც აჩვენებს, როგორი ესე ფესვგადგმული არის, ასე ვთქვათ, ეს რასისტული განწყობები ჩვენ საზოგადოებაში და ამის კომენტარებში რომელი ჭარბობს, ის რომელიც შარონს მხარს უჭერს თუ პირიქით ის რომელიც ამ შემთხვევაში ლექტორს მხარს უჭერს. იყო გამამხნევებელი, ძალიან ბევრი კომენტარი, თუმცა იყო ძალიან ბევრი შეურაცხმყოფელი გამოხმაურება და კომენტარი, ნაწილის წაშლაც კი მოგვიწია უცენზურო სიტყვების და ხშირად ესეთი დამოკიდებულება ვლინდება, რომ რაღაცა უცხოელები, რომლებიც ჩვენს ქვეყანაში ჩამოდიან, თითქოს ამით რაღაცა საფრთხეს ქმნიან და აი ეს ასეთი დამოკიდებულება არსებობს, რომ ეს ჩვენ ეროვნულ ტრადიციებს რაღაცა განადგურებით და დანგრევით ემუქრება. ამ ყველაფრის რა არის თქვენ სწორედ ამის თქმას აპირებდით? რა არის ამ ყველაფრის რა ყვებავს, რა არის მიზეზი, საიდან მოდის, იმიტომ რომ სივარლე გითხრათ, მე არ მეგონა რასიზმი ასეთი აქტუალური თემა თუ იყო ჩვენს ქვეყანაში, ყოველთვის წარმოდგენა მქონდა, რომ ტოლერანტული საზოგადოება ვიყავით. რა არის ამ ყველაფრის მასაზრდოებელი? რასიზმი არის შეუწყნარებლობის ერთ-ერთი ფორმა და შეუწყნარებლობას აქვს ყოველთვის კომპლექსური საფუძვლები და მიზეზები. ეს არ არის ხოლმე ერთი კონკრეტული მიზეზი. ერთი მხრივ სახელმწიფო პოლიტიკა ძალიან მნიშვნელოვანი არის, როდესაც ხდება სამართალდარღვევები, რასიზმის შემთხვევები, რასობრივი დისკრიმინაციის როგორი რეაგირება აქვს მას და დეკლარირებული პოლიტიკა როგორია სახელმწიფოზე. გმობენ თუ არა მაგალითად ხელისუფლების წარმომადგენლები, პოლიტიკოსები ასეთ შემთხვევებს, არის თუ არა სამართალდამცავების რეაგირება დროული, ეფექტური, გამოძიება ხდება, მიმდინარეობს თუ არა სწორად. განცხადებები თუ პოლიტიკოსების მხრიდან თუ გაკეთდა განცხადებები მართლა საინტერესოა თუ ვინმე მოისმინეთ ამ კონკრეტულ ფაქტთან დაკავშირებით, ანუ როგორ აფასებს
აფასებენ ისინი ამ ინციდენტს? ხომ არ მოგისმენიათ ეს განცხადება? აი დღეს წეგან ახსენეთ თბილისის მერის განცხადება, გამოხმაურება ამ ფაქტზე, მე სხვა განცხადების შესახებ არ მაქვს ინფორმაცია. ესეთი განცხადება მიმაჩნია ჯანსაღი ცხოვრების წესი, ფეხბურთი, სპორტი, კარგი არის ასეთი მიმართულებების წახალისება, მაგრამ როდესაც დანაშაულს აქვს ადგილი, როდესაც რასიზმზე არის საუბარი, ესეთი ტიპის გამოხმაურება, რა თქმა უნდა, არ არის დროული და მიზანშეწონილი. მე არ მოვისმინე სამწუხაროდ ვერც ამ განცხადებაში და ვერც სხვა ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან მკაცრი შეფასება და დაგმობა ფაქტის და იმის ხაზგასმით თქმა, თუ სახელმწიფო რას მოიმოქმედებს ამ და მსგავს შემთხვევებზე. შეიძლება სპორტის წახალისება რაღაც მიზანს ემსახურებოდეს, მაგრამ იმის მოწოდება, რომ რამდენიმე დღეში მოწალადებთან ერთად ფეხბურთი ვათამაშოთ და რაღაც დღეგრძელოების ფორმატით ლაპარაკი ქართულ ტოლერანტობაზე, ეს არ არის გამოსავალი. გამოსავალი არის სახელმწიფოს მხრიდან ძალიან ეფექტიანი და დროული რეაგირება, განათლების სისტემაში სისტემური ცვლილებების შეტანა და ასე შემდეგ. ჩვენ საუბრობდით ახლა სხვადასხვა ადგილას დაასრულეთ და მე. ხო, მაკომ როგორც აღნიშნა, სახელმწიფო პოლიტიკა და სამართალდამცავების დროული რეაგირება, მეორე როდესაც მიზეზებზე საუბრობთ, აქ მნიშვნელოვანია თუ განათლების სისტემა როგორ უწყობს ხელს სამოქალაქო ცნობიერების მქონე ადამიანის და მოქალაქის ჩამოყალიბებას და აქაც გვაქვს ფუნდამენტური პრობლემები, რომლებზეც მუშაობა არის საჭირო. ჩვენი სასკოლო განათლება, სახელმძღვანელოები სამწუხაროდ არ აძლევს შესაბამის ცოდნას მოქალაქეს, რომ იგი აღიჭუროს ამ ცოდნის და შესაბამისად ესეთი ცნობიერება ჩამოუყალიბდეს. და მეორე მედია დისკურსი და საზოგადოებაში არსებული განწყობები ხშირად ნასაზრდოებია სწორედ იმ ინფორმაციით და იმ განწყობებით, რასაც მას აძლევს მედია. და ამ ხრივაც მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი ქვეყნის რელიგიური, ეთნიკური მრავალფეროვნება, კულტურული მრავალფეროვნება წარმოჩენილი იყოს როგორც სიმდიდრე და არა როგორც საფრთხე. ჩვენ გადაცემის დასაწყისში სანამ ეთერ შევიდოდით, თვლიდით და დაახლოებით 10-მდე სიუჟეტი გაკეთდა სწორედ ამ პრობლემაზე იმედის დღეში და დარწმუნებული ვარ ესეთი აქტიური გამოხმაურება კიდევ უფრო მეტ პასუხისგებლობას გაუჩენს ადამიანს. სამწუხარო ის არის ნიკოლოზ, რომ მხოლოდ ერთ საქმეზე დადგა გამომტყუნებელი განაჩენი აი ამ 10-დან, რაც თქვა ჩვენ გავაკეთეთ. შესაბამისად, როგორც ჩვენი სტუმრები აღნიშნავენ, არ არის სათანადო რეაგირება სწორედ სამართალდამცველებისა და სახელმწიფოს მხრიდან ამ ჩაგვრაზე. თიკო, ჩვენ ახლა საუბრობდით აუდიტორიაში ჩაგვრაზე, რომ საუბრობ, იქ საზოგადოებრივ ტრანსპორტში ჩაგვრა აღარ უნდა იყოს გასაკვირი, მაგრამ მოდით მოусმინოთ ამ ადამიანებს, როგორი ჩაგრება მათი უფლებები. ძიმე მოსასმენია ეს კიდე სხვა სტრესია ალბათ თითოეული მათგანისთვის, რასაც ისინი ყოველდღიურ ცხოვრებაში გადიან. Even though the country is kind of safe, at night we do not even take taxis. მიუხედავად იმისა, რომ საქართველო მეტნაკლებად უსაფრთხო ქვეყანაა, ღამით ტაქსით ვერ ვსარგებლობთ, იმიტომ რომ ზოგიერთი ტაქსის მძღოლი ასეთ რამეს გვეუბნება ხოლმე. საიდან მოდიხარ? შეყვარებულის სახლიდან? მე წამომყევი, ფულს გადაგიხდი. ერთი ბიჭი უნივერსიტეტიდან სახლამდე გამომყვა და მითხრა, რომ 200 ლარს მომცემ და თუ მის მანქანაში ჩავჯდებოდი. ალბათ ისინი ფიქრობენ, რომ რადგან ქართველები არ ვართ, ჩვენი შებმა იოლია, ეს ასე არ არის. We're not. ავტობუსში, როდესაც სკამზე დაჯდები, შენს გვერდით ადამიანები ზოგჯერ თავის ადგილს ტოვებენ. ხანდახან ტრანსპორტში ძალიან მოხუცებული ადამიანები წამოდიან ხელჯოხით. ქართველები მათ ადგილს უთმობენ. როცა მეც ვხედავ ასეთ ადამიანს, მეც ვთავაზობ ხოლმე ადგილს, მაგრამ ისინი შეურაცხყოფას მაყენებენ და მეუბნებიან, რომ ჩემს ადგილას არ დაჯდებიან. ურჩევნიათ თავი ძლივს შეიმაგრონ, ან ძირს დავარდნენ, ვიდრე ჩემს ადგილას დასხდნენ. მაგრამ მეორე მხრივ ყველა ასეთი არაა, კარგი ადამიანებიც მხვდებიან ხოლმე. Really nice one. Like I've been called monkey, chimpanzee, idinakwi, shenideda chebiti, and I mean that shabi, tadi, zangi. I was standing waiting for a train. მეტროს ბაქანზე სამი ახალგაზრდა ბიჭი მომიახლოვდა. ერთ-ერთმა ზურგზე ხელი მკრა, რომ მოვრუნდი, დანარჩენი ორიც ისეთ მანძილზე მიახლოვდებოდა, რომ რელსებში ჩავარდნილიყავი. უბრალოდ გამოვიქეცი. რა უნდა მექნა? ზოგჯერ ვზივარ ვაგონში, ადგილი მხოლოდ ჩემს გვერდითაა თავისუფალი, მაგრამ არავინ ჯდება. მეუბნებიან, რომ აქ არ უნდა ვიყო და ჩემს ქვეყანაში წავიდე. იყო შემთხვევა, ასაკოვანმა მამაკაცმა მაიმუნი მიწოდა და სახესთან ბანანი მომიტანა. შენი საჭმელი ეს არისო. დაუძახიათ ებოლას ვირუსი. ზოგჯერ მაგინებენ. განსაკუთრებით თუ ქართველ გოგონასთან ერთად მივდივარ ქუჩაში. საკმაოდ რთული მოსასმენი იყო ნამდვილად ეს კომენტარები, რაზე ვსაუბრობთ. მე
ყოველთვის მიჩნდება კითხვა იმ სამ ადამიანმა, მაგალითად, რატომ გადაწყვიტა, რატომ დაუშვა, რატომ გაიაზრა, რომ იმ ადამიანზე მეტია, ვინც ახლა საუბრობდა ჩვენს ეთერში. რატომ არ უნდა დაჯდეს ცარიელ სკამზე მის გვერდით? წარმოუდგენელი ყოველთვის მსგავსი კითხვები მიჩნდება, მაგრამ იმედია ეს ადამიანები საკუთარ თავსაც დაუსვამენ ამ კითხვებს და აქვე აღნიშნა მინდოდა მე შერონის კომენტარზე, რომ მინდა მას უთხრა, რომ ეთნიკური იდენტობის მიუხედავად ქალები ხშირად ხდებიან ზოგადად სექსუალური დისკრიმინაციის მსხვერპლი და ამ მიმართულებითაც რა თქმა უნდა კანონმდებლობა დასახვეწი არის. რა შეგვიძლია ამ ადამიანების უფლებებზე ვთქვათ? ამიტომ სახალხო დამცველის აპარატის წარმომადგენელიც დავპატიჟოთ სტუდიაში ჩვენ სწორედ ამ თემაზე სასაუბრობთ. ჩვენ შემოგვერდება სახალხო დამცველის აპარატის თანასწორობის დეპარტამენტის უფროსი ქეთი შუბაშვილი. მოგესალმებით, ქალბატონო ქეთი, თქვენ გვისმენდით, ჩვენ საუბრობთ დისკრიმინაციაზე, რასობრივ დისკრიმინაციაზე. სახალხო დამცველის აპარატი რამდენად არის ჩართული ამ პროცესში და რამდენად ხშირად ხდებათ თქვენ ის საქმეები, რომელიც აღწერს სწორედ ამ ნიშნებს. მოგესალმებით. სახალხო დამცველის აპარატი მუშაობს რა თქმა უნდა დისკრიმინაციასთან დაკავშირებულ საქმეებზე და ჩვენ ასევე გვაქვს გარკვეული კატეგორიის განცხადებები, რომლებიც ეხება სავარაუდო სიძულვილით მოტივირებული დანაშაულების გამოძიების საკითხს, უბრალოდ გამოძიების ხარვეზების საკითხს. სიმართლე რომ ვთქვა, რასობრივი ნიშნით დისკრიმინაციის შემთხვევები არ არის ბევრი ჩვენს აპარატში, ანუ ისეთი შემთხვევები, რომელსაც დღეს განვიხილავთ, თუმცა რა თქმა უნდა ეს არის ერთ-ერთი ისეთი ფაქტი, რომელსაც სახალხო დამცველი აუცილებლად დააკვირდება მომავალში. ბევრი არ არის, მაგრამ არის? კი, რამდენიმე საქმე ქონია პრაქტიკაში, თუმცა რიცხვი არ არის, თუნდაც ალბათ იმიტომაც, რომ ადამიანები თავს იკავებენ, რომ მიმართონ სხვადასხვა უწყებებს, მათ შორის სახალხო დამცველს. ალბათ სახალხო დამცველის უწყებად სახელმწიფო უწყებად აღიქვამენ და როგორც პოლიციისადმი აქვს დამოკიდებულება, შესაძლოა ეს გქონდეთ. მე უბრალოდ მაინტერესებს აი ძირითადად თქვა რა კონკრეტულად რა საქმეები იყო თქვენთან შემოსული და ეს შემდეგ მოხდა თუ არა სამართალდამცველების უწყების ინტერესის ქვეშ, იმიტომ რომ ჩვენ სტატისტიკაზე ვსაუბრობდით და ვთქვით, რომ მხოლოდ ერთი საქმე ვიცით 2014 წელს, სადაც დანაშაულის ნიშნები იპოვა შინაგან საქმეთა სამინისტრომ და ერთი კიდევ 2018 წლის 31 იანვარს, როდესაც სასამართლომ გამოიტანა გადაწყვეტილება და დამნაშავედ ცნო ადამიანების სწორედ რასიზმთან მიმართებაში. თქვენ გაქვთ არა ისეთი საქმე, სადაც იყო აშკარად ნიშნები, მაგრამ შემდეგ უკვე აღარ წარიმართა. სამწუხაროდ სავარაუდო სიძულვილით მოტივირებული დანაშაულების შესახებ ინფორმაცია, რომელიც აქვს სახალხო დამცველს ამ საქმეებთან დაკავშირებით გამოძიება არ წარმართულა ეფექტიანად და რა იგულისხმება ამაში. სახალხო დამცველის რეკომენდაცია პირველ რიგში არის ის, რომ შესაბამისი ფაქტი, როდესაც არსებობს იმისი ეჭვი, რომ შეიძლება ჩადენილი იყოს გარკვეული დისკრიმინაციული მოტივით, დაკვალიფიცირდეს სისხლისამართლის კოდექსის შესაბამისი მუხლის საფუძველზე, რაც გულისხმობს ისეთ მუხლს, რომელიც თავში მოიცავს სავარაუდო დისკრიმინაციულ მოტივს, მათ შორის რასობრივ საფუძველს. შეიძლება იყოს რასობრივი დისკრიმინაცია, დევნა, თანასწორუფლებიანობის დარღვევა, ანუ გვაქვს კანონმდებლობაში ისეთი მუხლები, რომელიც იძლევა და თავის თავში მოიცავს ასეთ მოტივს. თუმცა, თუ ასე არ მოხდა, აუცილებელი არის, რომ და თუ სხვა მუხლით მოხდა, მაგალითად, როგორც ამ შემთხვევაში არის, თუ ძალადობის მუხლით მოხდა კონკრეტული ფაქტის დაკვალიფიცირება, აუცილებელი არის, რომ გამოძიების პროცესში მსჯელობა მოხდეს იმაზე, რომ ხომ არ იყო შემთხვევით ამ ფაქტში გამოკვეთილი სიძულვილის მოტივი. აი ამ მსჯელობაში თუ იღებთ მონაწილეობას. რა თქმა უნდა, სახალხო დამცველი პერიოდულად გამოითხოვს ინფორმაციას იმ ფაქტებთან დაკავშირებით, რომელიც არის მის წარმოებაში. ამ ბოლო ფაქტს ჩვენ ინიციატივით დავიწყეთ საქმის წარმოება და ვაკვირდებით, როგორ წარიმართება გამოძიება. კეთილით რა მაინტერესებს, შესაძლებელი არის, რომ აი ჩვენ გუშინწინდელი ფაქტი ყველა ვნახეთ არაერთხელ. შესაძლებელია, რომ ამ შემთხვევაში აი კონკრეტულად ამ საქმეზე რომ ვისაუბროთ. შესაძლებელია რომ დაიწყოს სისხლის სამართლის საქმე აღიძრას, თუმცა რასობრივი დისკრიმინაციის ნიშნები საერთოდ ჩამოშორებული იყოს საქმეს. აი კონკრეტულად ამ საქმეზე არის ჩვენებები, სადაც ადამიანი საუბრობენ 10-მდე ადამიანია, რომელიც ამბობს, რომ რასობრივი ნიშნით მოხდა ჩვენი დისკრიმინაცია. აქ როდესაც მუხლი საერთოდ არ აღინიშნება, რამდენად ლოგიკური არის, რამდენად ჯდება სამართლის ნორმებში თქვენი შეფასებით? კი ბატონო, ამაზე არის სწორედ საუბარი, რომ სამართალდამცავმა საგამოძიებო უწყებამ ყველაფერი უნდა გააკეთოს იმისთვის, ყველანაირად უნდა გვაჩვენოს, რომ ყველა საგამოძიებო მოქმედება ჩატარდა იმისთვის, რომ ასეთი მოტივი გამოკვეთილიყო. რა თქმა უნდა, აქ ხედულობაში იქნება მიღებული ყველა ის მტკიცებულება, რაც არსებობს საქმის გარშემო. და მე როგორც ხვდები, სამართალდამცავი ორგანოები ერიდებიან და თავს არ
რიდებენ, რომ კონკრეტულ დანაშაულში სწორედ ეს მოტივი აღმოაჩინონ და ამითი გადააკვალიფიცირონ საქმე. რატო ხდება ეს? უბრალოდ მაგას ვერ ხვდებით. თუ დანაშაული არის ჩადენილი, რატომ ვერ იდებით ყველა? რომ ეს არ იყოს, ამას არ დავარქვათ რასობრივი დისკრიმინაცია. კი ბატონო, აი ამის აღნიშნოთ მინდოდა, რომ ჩვენს წარმოებაში რაც არის საქმეები, ეს ნებისმიერ შემთხვევაში საბოლოოდ გამოძიება წყდება, ან გრძელდება, თუმცა რასობრივი დისკრიმინაციული მოტივი არ იკვეთება. პირველ რიგში ეს ალბათ არის ინფორმაციის ნაკლებობის ბრალი, ანუ საგამოძიებო ორგანოების თანამშრომლებს არ აქვთ სათანადო ინფორმაცია სავარაუდო სიძულვილით მოტივირებული დანაშაულის გამოძიების სპეციფიკაზე. სახელმწიფო თანამშრომლობს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროსთანაც, საქართველოს პროკურატურასთანაც, ჩვენ წარმომადგენლებს საერთაშორისო ექსპერტებთან თანამშრომლობით ჩაუტარებიათ ამ თემაზე მასთვის ტრენინგები და ისინიც გამოთქვამენ მზაობას, რომ მიიღონ მონაწილეობა მსგავს ღონისძიებაში. ძალიან მნიშვნელოვანი იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლის სტუმრობა დღევანდელ გადაცემაში. ჩვენი არაერთი თხოვნის მიუხედავად ისინი არ მოვიდნენ. სწორედ მათზე ყოფილა თქვათ რა ნიშნით წარიმართება გამოძიება, იმიტომ რომ თუ მსგავსი კვალიფიკაცია არ ყოფნის თანამშრომელს, მაშინ თქვათ სხვაზე რაზე უნდა ვიფიქროთ, რომ არ უნდა. ძალიან უცნაურია, იმიტომ რომ როდესაც რამდენიმე საქმე არის აღძრული სწორედ ამ ნიშნით და საბოლოო ჯამში ჩვენ სტატისტიკაში ვიღებთ მხოლოდ ერთ შემთხვევას, ალბათ შედეგებსაც შემდეგ უკვე შესაბამისად უნდა ველოდოთ და შერენის ამბავიც ამითი ვერ გამოსწორდება, იმიტომ რომ არ იქნება არ დადგება შედეგი. თიკო, ერთ-ერთმა დაზარალებულმა სოციალურ ქსელში დაწერა კიდევაც, რომ სამართალდამცავებიო გვეუბნებოდნენ, რომ დაივიწყეთ ეს ამბავი. დაივიწყეთ ამბავიო, კი პირველი სხვათა შორის ეს კომენტარი გავრცელდა, როდესაც თქვეს, რომ თითქოს ეს არც მომხდარა. უბრალოდ ძალიან დიდი მამაცობა გამოიჩინა იმ დაზრალებულმა, რომელმაც პირველმა გაავრცელა ეს ვიდეო, იმიტომ რომ შემდეგ წაშალეს კიდეც ვიღაცამ ჩამოწერა, მოკლედ საკმაოდ ივაშკაცა ამ ადამიანმა, რომელმაც ამითი მე ვთვლი, რომ თავი დაიცვა. პირველ რიგში მისი თავდაცვისთვის მოხდა ეს, რომ რაც უფრო ბევრმა ადამიანმა გაიგო და ეს მართლა ვირუსივით გავრცელდა, უფრო დაცულები იქნებიან დღეს ეს ადამიანები, მე ესე მგონია. უფრო მეტი აქტიურობა ხომ არ არის სამიმართულების საჭირო, თუნდაც სახალხო დამცველის აპარატი, უფრო მეტი ხმაური თუნდაც ამ თემაზე. რა თქმა უნდა, სახელმწიფო ცდილობს თქვათ არა მარტო სამართლებრივ ჭრილში შეისწავლოს ეს საქმეები, არამედ უზრუნველყოს ცნობიერების ამაღლების კამპანიები, საინფორმაციო კამპანიები ამ მიმართულებით და სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებიც საკმაოდ აქტიურები არიან ამ კუთხით. თუმცა სამწუხაროდ თქვათ ეს მხოლოდ ეს მხარე არ არის საკმარისი, აუცილებელი არის სახელმწიფოს აქტიური ჩართულობა ამ პროცესებში, თუნდაც საჯარო განცხადებები მაღალი თანამდებობის პირებისგან, რომლებიც გმობენ დისკრიმინაციას, გმობენ ძალადობას დისკრიმინაციულ საფუძველზე და თქვათ მზადყოფნას გამოთქვამენ, რომ აუცილებლად გამოიკვეთება გამოძიების პროცესში სავარაუდო სიძულვილის მოტივი თუ არსებობდა ასეთი და ასე შემდეგ. ჯერჯერობით სამწუხაროდ ესეთი მესიჯები სახელმწიფო უწყებებიდან არ მოდის, რაც თავისთავად შეიძლება ვიფიქროთ, რომ ახალისებს კიდეც მსგავს ფაქტებს, იმიტომ რომ დისკრიმინაციული მოტივით ჩადენილი ერთ ფაქტზე მართლმსაჯულების აღსრულება არ შეეხება მხოლოდ ერთ კონკრეტულ ფაქტს და ამას მომავალში აუცილებლად შეიძლება პრევენციული ეფექტი კონდეს მსგავსი ფაქტების ჩადენაზე. რა არის მთავარი რეკომენდაცია სამართალდამცავი უწყებების მიმართ იმისათვის, რომ მომავალში სწორედ თუნდაც პრევენციის ეფექტი კონდეს დღევანდელ რეაგირებას? როგორც უკვე არაერთხელ აღინიშნა, ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია სამართალდამცავების მხრიდან ეფექტიანი, დროული, სწრაფი გამოძიება და აუცილებლად უნდა გამოიკვეთოს რასისტული მოტივი, თუ კი არის ამის ნიშნები და ასეთ შემთხვევებს, ასეთ ფაქტებს აქვს სტრატეგიული მნიშვნელობა, რომ შემდგომში მოხდეს პრევენცია და თუ კი უფრო ფართო კონტექსტში შევხედავთ და გადავხედავთ სტატისტიკას, მაშინ, როდესაც სახელმწიფოს პოლიტიკა არის მკაცრი, მაგალითად თუ გავიხსენებთ 2010 წელს ტელეკომპანია კავკასიაზე მომხდარ თავდასხმას და შემდეგ, როდესაც დაისაჯნენ ხო ეს ადამიანები, თავდასხმელები, ამ შემდეგ ნახეთ, რომ სიძულვილით მოტივირებული დანაშაულების სტატისტიკა და ამგვარი ფაქტები შემცირდა. ანუ სახელმწიფო პოლიტიკას, როდესაც არის სწორი და სამართალდამცავების რეაგირება არის ეფექტიანი, ამას აქვს ყოველთვის დადებითი შედეგი და პრევენციული ეფექტი. მე მინდა რომ დავამატო
არა მხოლოდ ძალადობაზე რეაგირება. აქ მთლიანად სახელმწიფო უნდა გადახედოს თავის პოლიტიკას ზოგადად, შეუწყნარებლობასთან დაკავშირებით, უცხოელებთან დამოკიდებულებასთან დაკავშირებით, მაგალითად, ისეთი განცხადებები და ისეთი კანონმდებლობა და კონსტიტუციაში ისეთი ნონსენსის ჩაწერა, რომ უცხოელებს მიწისყიდვა უნდა შევუზღუდოთ. ესეც წახალისება არის გარკვეულწილად უცხოელების მიმართ ნეგატიური განწყობის გაჩენის. მეორე რაზეც ჩვენ მუშაობთ, არის შემაშფოთებლად მაღალი სტატისტიკა ბინადრობის ნებართვებზე უარის თქმის სახელმწიფოს მხრიდან. 18628 განცხადება არის შემოსული 2017 წელს. 1000-ზე მეტი აქედან არის აფრიკის კონტინენტიდან, რომელიც დროებით ნებართვას ითხოვდა. და უარი უთხრეს 402 მოქალაქეს. და ამის საფუძველი იყო, რომ ისინი წარმოადგენენ საფრთხეს სახელმწიფოსთვის. ეს რო განმარტოთ რა, როგორ წარმოადგენენ საფრთხეს. ეხლა ჩვენ ახლა ვამუშავებთ მთლიან სტატისტიკას ბოლო რამდენიმე წლის და გამოვაქვეყნებთ ციფრებს, ახლა არ მინდა რომ დავასახელო რამე შემეშალოს, მაგრამ მაგალითად ნიგერიის მოქალაქეების მიმართ სტატისტიკა არის ძალიან ნეგატიური. და თუ კონტინენტებით ან ქვეყნებით გადავავლებთ, აქაც შეიძლება ეს პირდაპირ რასიზმს არ მიუთითებდეს, მაგრამ სახელმწიფო პოლიტიკა რა ნიშნით არჩევს ადამიანებს ქვეყნებს წარმომავლობის ქვეყნის მიხედვით ესეც სახელმწიფოს მხრიდან შეიძლება იყოს გარკვეულწილად რასიზმი. ის რომ საფუძველი არის უარის თქმის უმეტეს შემთხვევაში 99% შემთხვევაში სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის სუსის დასკვნა, რომ ეს ადამიანები საფრთხეს წარმოადგენენ ქვეყნის უსაფრთხოებისთვის, არის უმეტეს შემთხვევაში დაუსაბუთებელი და აბსურდული. ჩვენ რამდენიმე ადამიანის ინტერესებს ვიცავთ სასამართლოში. ამის გამო რომ მათ უარი ეთქვათ, მათ უარი დაახლოებით 10-მდე საქმე გვასაწარმოებს დიდია ეხლა სასამართლოში. არ მიგვიწვდება ხელი ამ ინფორმაციაზე, იმიტომ რომ ეს დასკვნა არის გასაიდუმლოებული და არ არის საჯარო. არ ვიცით რა წერია, არ იცის ადამიანმა რისგან დაიცვას თავი, რატომ არის ის საშიში ამ ქვეყნისთვის. მაგრამ ის რომ ეჭვი იმისა, რომ სახელმწიფო არ იკვლევს საერთოდ რა საფრთხე შეიძლება მომდინარეობდეს ამ ადამიანებისგან და გეტყვით ერთ აბსურდულ შემთხვევას, როდესაც დედმამას ალბათ რაღაც შემთხვევით ან რაღაცა რაოდენობა არის, რაზეც ვიზაც უნდა გაიცეს და ვიზაც არა, დედმამას მისცეს ბინადრობის მოწმობა და მათ მცირეწლოვან 5 წლის ბავშვი აღმოჩნდა საფრთხე საქართველოსთვის. თუმცა მსგავსი რაღაცაები აქვე ვიტყურე სხვა ქვეყნებშიც ხდება და საქართველოს მოქალაქეებს სხვა ქვეყნებში არაერთი ესეთი საქმე ქონია და უნდა არსებობდეს უნდა ცელის თემა არის, რომელსაც ცალკე დისკუსია ჭირდება. უღრმესი მადლობა სტუმრობისათვის. წარმატებები თქვენ და წარმატებები რა თქმა უნდა იმ სტუდენტებს, რომელსაც ამ ქვეყანაში უბრალოდ განათლების მიღება უნდათ. იხდიან გადასახადებს და ასე შემდეგ. გავიგებთ, გადაკვალიფიცირდება თუ არა ეს დანაშაული სწორედ რასობრივი დისკრიმინაციით, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის, თუნდაც იმ სამართალ წარმოებისთვის, რაც როგორც უნდა განვითარდეს ჩვენი ქვეყანა. გემშვიდობებით მე პირადად. დიდი მადლობა. ჩვენ ახლა რეკლამას უნდა დავუთმოთ, რომ რეკლამის შემდეგ შემოგვიერთდება ყოფილი დიპლომატი და ახლანდელი მთარგმნელი ქალბატონი მაია ფანჯიკიძე. დაგველოდეთ ძალიან მალე დაგიბრუნდებით. მაია ფანჯიკიძის ცხოვრების ახალი ეტაპი. დიპლომატი მთარგმნელობით საქმიანობას უბრუნდება. მისი მორიგი თარგმანი მაქს ფრიშის შტილერი. იმედის დღეში სტუმრად ყოფილი დიპლომატი და მოქმედი მთარგმნელი. პირდაპირ ეთერში დღეს სამშაბათია და არა პარასკევი, თუმცა მაინც იმედის დღის ეთერი უნდა დაუთმოთ რუბრიკას კლასგარიშე საკითხავი. მარიამ ჯანელიძე ამჯერად კიდევ ერთ ახალ წიგნს გაგვაცნობს. მოგესალმები მარიამ. მოგესალმებით. დღეს მე უნდა ვისაუბრო მაქს ფრიშზე და მის რომანზე, რომელსაც ასე ჰქვია. შტილერი. ქართველი მკითხველის დიდი ნაწილი ამ გამორჩეულ გერმანულენოვან მწერალს იცნობს წიგნით. ჰომოფაბერი ასევე ნათარგმნია მისი ვიქნები, თუნდაც განტენბაინი. ორივე რომანი 70-იან წლებში თარგმნა დალი ფანჯიკიძემ. მას შემდეგ, როგორც ცნობილია, მან ავტორს გაუგზავნა ეს წიგნები, მაქს ფრიშისგან კი მიიღო წერილი. შვეიცარიელი მწერალი დალი ფანჯიკიძეს სთხოვდა, რომ ქართულად ეთარგმნა შტილერი. თუმცა ეს თხოვნა ფრიშის წლების შემდეგ მაია ფანჯიკიძემ აუსრულა და უკვე რამდენიმე კვირაა, რაც ქართულად შეგვიძლია რომ წავიკითხოთ ეს წიგნი. ნაწარმოების მიმართ ინტერესი
გამოცემისთანავე გაჩნდა, რაც ნამდვილად არ მიკვირს, რადგან ეს არის ამბავი, რომელიც პირველივე გვერდიდან გატყობებს და არ გაძლევს დანებების საშუალებას. თხრობა არის ძალიან დინამიური და მკითხველი ხდება ერთგვარი მაძიებელი. ის ცდილობს გაიგოს, ვინ არის მთავარი პერსონაჟი და როგორია ის. მოქმედება ვითარდება შვეიცარიის ქალაქ ციურიხში. ამერიკის მოქალაქე ვაიტს საზღვარზე აკავებენ. მიზეზი ყალბი პასპორტია. ვაიტს ეუბნებიან, რომ ის არის 6 წლის წინათ დაკარგული ვინმე შტილერი. გაურკვეველია, რა დანაშაული აქვს შტილერს ჩადენილი, ამის შესახებ ღიად არავინ საუბრობს, თუმცა ის, რომ მნიშვნელოვანი ფიგურაა გარშემომყოფთათვის, ამას დაპატიმრებული ვაიტი კარგად ხვდება. ირკვევა, რომ პროფესიით მოქანდაკე შტილერს ჰყავდა ძალიან ლამაზი ცოლი, პროფესიით ბალერინა, რომელსაც აღმოჩნდება ტუბერკულოზი და შტილერი მას სანატორიუმში ტოვებს. ჰყავდა საყვარელი და მან ისიც მიატოვა. დაპატიმრების შემდეგ ცოლი პარიზიდან ციურიხში ბრუნდება. შტილერს ასევე წერილს წერს ძმაც და ყველა, ვინც ამერიკის მოქალაქე ვაიტს ხვდება, ამტკიცებს, რომ მისი ვიზუალი შტილერის იდენტურია. შესაბამისად, აღარც არავის ეპარება ეჭვი მის ვინაობაში. იმის და მიუხედავად, რომ თავად მუდმივად იმეორებს, მე არ ვარ შტილერი. მცდელობა, რომ ვაიტმა დაამტკიცოს საკუთარი სიმართლე, უშედეგოა. პიროვნების ზუსტ გამოვლინებამდე ის ციხეში რჩება, სადაც ძალიან კარგად იგრძნობა გაპრიალებული შვეიცარია. პერსონაჟს აღიზიანებს და გულს ურევს ის სისუფთავე, რომელიც მის საკანშია. მკითხველი ცდილობს გაიგოს მხოლოდ ვიზუალური მსგავსება ამ ორი პერსონაჟის სახელსა და გვარს შორის, თუ ეს არის ერთი ადამიანის გონებაში შექმნილი ორი პიროვნება. პატიმარი წერს რვეულებს, ანუ ის აწარმოებს ეგრეთ წოდებულ დღიურს და ირკვევა, რომ შტილერი გაქცევამდე არ იყო საკუთარი თავით კმაყოფილი, გაუცხოება და პიროვნული თვითშეცნობა ის პრობლემებია, რომელიც პრინციპში არა მხოლოდ შტილერთან, არამედ მაქს ფრიშის სხვა ტექსტებშიც გვხვდება. არაჩვეულებრივი ცოლი მყავს, სულ მიხარია მისი ნახვა და ყოველთვის. როცა ვხედავ მისი თავი ქონიანი აკოთებული მეთევზე მგონია კამკამა ქალთევზას ფონზე. ასე ამბობს შტილერი რომანში. ამერიკის მოქალაქე ვაიტი იგებს, რომ პერსონაჟი, რომელთანაც მის იდენტიფიცირებას აკეთებენ, საკუთარ თავში იყო დაკარგული. სანამ გაიქცეოდა, ვერ ხვდებოდა უყვარდა ცოლი თუ საყვარელი. ორივე მათგანს კი ეჭვიანი და დაუნდობელი ხასიათის გამო ისე ექცეოდა, რომ მათ ასეთი მოპყრობით კლავდა და რომ არ გამხდარიყო ის მკვლელი გაიქცა. თუმცა გაქცევა იყო თუ არა სწორი გადაწყვეტილება და აიცილა თუ არა შტილერმა მკვლელის სტატუსი, ამაზე ვრცლად საუბარს აღარ განვაგრძობ. რეალურად პრობლემა, რის გამოც შტილერი უგზო უკლოდ იკარგება, შეიძლება იყოს ყოველდღიური ურთიერთობებიდან გამომდინარე და ის არ უკავშირდებოდეს ისეთ მასშტაბურ საკითხს, როგორიც მაგალითად რუსეთის ჯაშუშობა. ერთ-ერთ ეპიზოდში ჩნდება ასეთი ეჭვიც. რატომ შეიძლება, რომ უარყოს საკუთარი თავი და გაგიჩნდეს ხელახლა დაბადების სურვილი, ამის მაგალითს მაქს ფრიშის რომანში შეხვდება მკითხველი. ახლა კი, როგორც ვიცი, ჩვენთან ერთად არის სტუმარი მაია ფანჯიკიძე, შტილერის მთარგმნელი და მასთან ერთი კითხვა მაქვს. მე როდესაც კრიტიკულ ესეებს ვკითხულობდი ამ წიგნის შესახებ, ერთ ასეთ შედარებას წავაწყდი შტილერზე. კრიტიკოსი წერდა, ის არის დონკიხოტივით, რომელიც ებრძვის ქარის წისქვილებს, არის იდეალისტი და რომანტიკოსი, რომელსაც სჯერა, რომ შეუძლია გაიქცეს საკუთარ თავს და ამით ის თანაგრძნობას იწვევს, მაგრამ ნათელია, რომ ეს გაქცევის მცდელობა აუცილებლად კრახით დამთავრდება. მე მინდა ქალბატონ მაიას ვკითხო, ხედავს თუ არა მსგავსებას შტილერსა და დონკიხოტს შორის. პირადად მე ძალიან მომეწონა ეს შედარება. დიდი მადლობა, ჩვენ ასევე ძალიან მოგვეწონა შენი წარდგენა და ფაქტობრივად წიგნი უკვე წასაკითხად აღარ დაუტოვებ. მაყურებელს ყველაფერი გვიან. არა, არის კიდევ ძალიან ბევრი. მოგესალმებით. მეც ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და ასეთი სერიოზული ანალიზისთვის იმ წიგნისა, რომლის თარგმნასაც მე წელიწად ნახევარი მოვანდომე და რომელიც არის მართლაც, რა ვიცი, ჩემი სიამაყე, თუ შეიძლება რომ ასე ვთქვა. და რაც შეეხება მარიამის შეკითხვას, რამდენად გავს შტილერი დონკიხოტს, მართალია მე შედარება არ მქონდა წაკითხული, მაგრამ ნამდვილად შემიძლია ვიპოვო პარალელები. დონკიხოტიც არის ადამიანი, რომელიც სხვანაირად აღიქვამს სამყაროს, სხვანაირად აღიქვამს მისივდელ ხალხს და ეს ხალხი სხვანაირად აღიქვამს მას. ეს აღქმები ერთმანეთს არ ემთხვევა და დონკიხოტი ცდილობს, რომ ყველა, ვინც მის ირგვლივ არის, უფრო დრამატული, უფრო ეპიკური, უფრო ფანტასტიკური ფიგურები გახადოს. და კონფლიქტი სწორედ ამაშია დონკიხოტის შემთხვევაში, დაეთანხმებიან თუ არა ისინი იმ როლებს, რომელიც დონკიხოტმა მათ მოარგო, თუ ამას შეებრძოლებიან.
და დონკიხოტში არის იმის მცდელობა, რომ თვითონ აი ამ ფანტასტიკური სამყაროდან, რომელშიც იგი მოძრაობს, ამ შეგვიძლია დღევანდელი ტერმინით ვირტუალურიც ვუწოდოთ, დააბრუნონ რეალობაში. და იმისათვის, რომ მასთან კომუნიკაცია შედგეს, ან ის უნდა დააბრუნონ რეალობაში და ან თვითონ უნდა აღიარონ ის ფანტასტიკური სამყარო. და აი ეს კონფლიქტი არის ერთ-ერთი მთავარი დონკიხოტში, გარდა იმისა, რა თქმა უნდა, რაც ვიცით, რომ ქარის ცქვილებთან ბრძოლა არის აუცილებელი პირობა, რომ იყო დონკიხოტი. აუცილებელი. ასე რომ ვეთანხმები ამ შედარებას და ძალიან კარგად უპოვია მარიამს ეს შედარება. კი ბატონო, ზოგს მემკვიდრეობით ქონება და დოვლათი ერგო თქვენ სტილერის თარგმნა. ეს ნაირთაგა ქალბატონ დალის, რომელიც ძალიან მკაცრი შემფასებელია ყველაფერში, ავტორის სურვილიც იყო რომ შეეთანხმა ქალბატონთან და თუ წაიკითხა და როგორ შეაფასა თქვენი ნატარი. იცით, მე მგონი ესეც სიმბოლურია, რომ წიგნი ზუსტად 23 მარტს დედას დაბადების დღეს დაემთხვა და მე მასთან ამ საჩუქრით მივედი. და რასაკვირველია გამოცემამდე არ ქონდა წაკითხული. არა, გამოცემამდე წაკითხული არ ქონდა და არც არაფერში არ ჩარეულა და მეც ვცდილობდი რომ ნაკლებად შემეწუხებინა. იყო რაღაც 1-2 შემთხვევა, როდესაც რაღაცა ვკითხე და ძალიან კომპეტენტური პასუხი მივიღე მისგან, რასაკვირველია, მაგრამ გამოცემამდე წიგნს არ იცნობდა და ჩემთვის რა თქმა უნდა მისი შეფასება ყველაზე მთავარი იყო და შემიძლია მაყოფილებით აღნიშნო, რომ ეს შეფასება იყო დადებითი. კი ბატონო, ნამდვილად ძალიან ბევრს ნიშნავს ქალბატონი დალის შეფასება ამ მიმართულებით და ისიც ბევრს ნიშნავს, რომ არ წააკითხეთ და ისე გამოეცით წიგნი. კი ბატონო. ერთ-ერთ ინტერვიუში თქვენ ესეთ რაღაცას წერთ, რომ ცხოვრება უნდა მიიღო ისეთი, როგორიც არის, მისგან საუკეთესო გამოიყვანო. და არ უნდა დაგავიწყდეს ის, რაც მოხდა, რამაც ცხოვრება განსაზღვრა, მაგრამ სულ უნდა შეგეძლოს წინ გაიხედო და ნათელი წერტილები დაინახო. ყოველი ახალი ეტაპი, რისგანაც არ უნდა იყოს გამოწვეული ამ ახალი ეტაპის დაწყება ჩემთვის საინტერესოა მე ამ ეტაპს ვესალმები და ღიმილით ხვდებით. ღიმილით შეხვდით ალბათ ამ თარგმნელობასაც, რომელიც ახალი ეტაპია თქვენთვის. რო გავაგრძელოთ ის, რაც მარიამმა თქვა წიგნზე და რაც მე დონკიხოტზე ვილაპარაკეთ, აბსოლუტურად წინააღმდეგოა იმისი ჩემი ნათქვამი, რომელიც არ მახსოვს როდის თქვი, მაგრამ მე ნამდვილად ესე ვფიქრობ და აბსოლუტურად წინააღმდეგობაში მოდის იმასთან, როგორ ფიქრობს შტილერი, რომელიც ცდილობს რომ ცხოვრება არ მიიღოს ისეთი, როგორიც არის. მაგრამ ეს დამოკიდებულების გამოხატვა ხო არ არის, თუნდაც დღეს პოლიტიკური მიმდინარე პროცესებისადმი თქვენი პასუხი ერთგვარი მეტაფორული შეიძლება ითქვას, რატომ მოგინდათ მან და მაინც სტილერის თარგმნა? არა, სხვათა შორის სტილერის თარგმნა რატომ მომინდა, ამაში დამნაშავე ჩემი და არის, ჩემი და ნათია. რომელმაც ამასწინათ კი არა, კაი 2 წლის წინ გაიხსენა ეს ამბავი, რომ დედას ჰქონდა მიღებული მაქს ფრიშის წერილი, სადაც ის ეუბნებოდა, სთხოვდა, რომ შტილერი ეთარგმნა. დედასავე შეკითხვაზე, რომ შემდეგი რა ვთარგმნო, მას შემდეგ რაც ჰომოფაბერი და განტენბაინი გაუგზავნა და მე ვეღარ მოახერხა, აღარ მოახერხა თუ როგორ იყო, მოკლედ ეს თხოვნა არც მას შეუსრულა და არც ქართულ მკითხველს ალბათ, რომელსაც ეს მესამე და უფრო მთავარი რომანი მაქს ფრიშის, ეს 3 რომანი ითვლება მის ძირითად შემოქმედებად, რომ ეს არ გააკეთა და ზუსტად 2 წლის წინ ნათია მეუბნება, რომ რა არისო, კი მაგრამ დედამ რატო არ გააკეთა ესო და ამდენი ხანია მინდა ამ წიგნის საკითხვა და ვერ წავიკითხე, იმიტომ რომ არ არის ქართულად და ადექი ახლა და მითარგმნეო და მე ასე ვთქვათ ხათრი ვეღარ გავუტეხე. დაემორჩილეთ ამ მოთხოვნა. ხო, თუმცა უკვე ასე ვთქვათ ეს ჩემი პირველი და მთავარი პროფესია, მთავარს მაინც ვერ ვეტყვი, მაგრამ პირველი ნამდვილად პროფესია მე სულ დავიწყებული არასოდეს არ მქონია და მინისტრობის დროსაც კი ვთარგმნე ერთი წიგნი, რომელიც თომას ბერნჰარდის პიესა, რომელიც შემდეგ რუსთაველის თეატრში დაიდგა. ასე რომ ანუ ეს არ არის საქმიანობა, რომელიც მიტოვებული გქონდა, თუმცა აქტიურად მაგრამ ეს არის საქმიანობა, რომელსაც ახლა ვუძღვნი მთელს ჩემს დროს. აი ბოლო პერიოდში აქტიურად, როდესაც დაუბრუნდით ამ საქმიანობას, ну დაუბრუნდით შეიძლება არასწორი სიტყვა, თუმცა როდესაც გააქტიურდით ამ მიმართულებით, ერთ-ერთი პირველი თარგმანი იყო ბაუმის წიგნი, რომელიც ადამიანის უფლებებზე არის, სახელმწიფოს დამოკიდებულებაზე, ადამიანების ცხოვრებაში ჩართულობაზე. ანუ აი რა იყო ამ წიგნში?
პროცესში თქვენთვის საინტერესო, იმიტომ რომ აი ეს აქტიური პერიოდი თარგმნელობითი სწორედ ამ წიგნით დაიწყო. ხო, ეს იყო რაღაცა გარდამავალი პერიოდი პოლიტიკიდან ლიტერატურისკენ და აი ესეთი პოლიტიკური წიგნი კარგად ჩაჯდა, ასე ვთქვათ, ამ გარდამავალ პროცესში და მე საერთოდ მგონია, ჩვენთან ესეთი პოლიტიკური წიგნები არ იწერება. აი სულ თითზე ჩამოსათვლელია წიგნები, რომელიც ცნობილმა პოლიტიკოსებმა ან დიპლომატებმა, ეხლა მაგალითად მახსენდება ალექსანდრე ჩიკვაიძის წიგნი. და ბუაჩიძე გამახსენდა უცბად ჩავიცი. მინისტრის, ხო. ძალიან ცოტა ასეთი წიგნები და ეს ადამიანის საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. და მე კიდევ ერთი ასეთი წიგნის თარგმნა მაქვს გადაწყვეტილი, რომელიც სხვა ასპექტით არის საინტერესო. ეს ადამიანების განათლებისთვის არის ძალიან საჭირო ლიტერატურა. და ეს იყო სწორედ სტიმული და კიდევ ერთხელ ვამბობ, აი ესეთი ვთქვათ, გარდამავალი ეტაპი პოლიტიკიდან ლიტერატურისკენ კარგად მოუხდა ამ ეტაპს ეს წიგნი. და ეხლა ერთი წიგნი მინდა კიდევ ვთარგმნო, ჯერ არ დამიწყია მისი თარგმნა. რომელშიც არის კონფლიქტური სიტუაციების მოგვარების რეცეპტებს ვერ ვიტყვი, მაგრამ სახელმწიფოს თარგმნა გადაგიწყვეტ. არის სახელმწიფო არის გამოცდილებას ეყნობა გერმანიის დემოკრატიულ რესპუბლიკას და ფედერაციულ რესპუბლიკას შორის დაახლოების პროცესში რა ნაბიჯები გადაიდგა იმისათვის, რომ აი ამ გაერთიანებისთვის საფუძველი ჩაეყარათ, რომელიც შემდეგ უსისხლოდ და უპრობლემოდ მოხდა. და ესეც მგონია, რომ რაღაცით საინტერესო უნდა იყოს ქართველი მკითხველისთვის. რა თქმა უნდა, საინტერესო დარწმუნებული ვარ იქნება. ჩვენ ვახსენეთ გარდამავალი პერიოდი, ვახსენეთ თქვენ აღნიშნეთ, რომ ახლა მთელი ჩემი ცხოვრება ეძღვნება უკვე თარგმნასო. რა გამოდის, რომ პოლიტიკისკენ აღარც იხედებით? არც განიხილავთ დაბრუნება. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ესეა და დაბრუნება ძალიან რთული თემა იმ მხრივ, რომ ის გარემოებები, რის გამოც ერთვენიერ დღეს წახვედი, ის გარემოებები ისე უნდა შეიცვალოს, რომ დაბრუნებას აზრი კონდეს. და აი ეს როდის მოხდება, როგორ მოხდება და მოხდება თუ არა საერთოდ, ეს ცალკე თემაა და ბევრად უფრო რთული, ვიდრე ლიტერატურაზე ლაპარაკი. რთული ნამდვილად. თუმცა რაღაც ეს ყოველთვის აქ დადებითი და უარყოფითი მხარე და ასევე დადებითი ის თქვენი ოჯახისთვის უფრო მეტი დრო გრჩებათ. მე ვიცი არაჩვეულებრივი მზარეული ბრძანდებით. აი დიასახლისი როგორი ხარ? რა ვიცი, მე მგონი არა მიშავს. საითკენ მიდიხარ ნიკოლას ახლა ეგეც თქვა. იმიტომ რომ მე ისეთი კერძები გამისინჯავს გადაცემაში. ნიკას გადაცემაში და ძალიან კარგად მახსოვს ეს გადაცემა და იქ ის დუელი, რომელიც გავმართე შვეიცარიის მაშინდელ ელჩთან, მე მგონი მასაც ძალიან კარგად ახსოვს. დარწმუნებული ვარ, შეიძლება ეს იყო რაღაცა სტიმული იმისთვის, რომ მე ამ ჩემს ჰობის და ნამდვილად ჩემი ჰობია კულინარია, შემდეგ უფრო დიდი დრო დავუთმე და ძალიან ბევრი რამე ვისწავლე იმ წიგნებიდან, რომელიც გერმანულად ვთარგმნე ქართული კულინარიის შესახებ. დიახ, ამ წიგნებზე მინდოდა სწორედ მეკითხა და თქვენ სანამ ეთერში შევიდოდით, ისიც კი აღნიშნეთ, რომ ინგლისურიდან გერმანულად თარგმნეთ ასევე წიგნი, მოკლედ კულინარიას თქვენ თარგმნელობით საქმიანობაში საკმაოდ დიდი ადგილი უკავია. ეს რაღაცა გატაცების ხარჯზე მოხდა ეს ყველაფერი თუ რეალურად სიმწირე არის თუნდაც ქართულ ლიტერატურაში ან პირიქით ქართული კერძების უცხოურ მასალაში ძიების. ჩემ შემთხვევაში ეს შემთხვევით მოხდა თავიდან, იმიტომ რომ ერთმა ავსტრიულმა გამომცემლობამ თხოვა ერთი კონკრეტული ქართული კულინარული წიგნის თარგმნა და მეც ვიფიქრე, რომ ისე მიყვარს ეს საქმე და ნამდვილად შემიძლია ვთქვა, რომ ჩემი ჰობია, რატომაც არა. და ვთარგმნე ის ერთი წიგნი. და შემდეგ რა როგორც ხდება ხოლმე, როცა უკვე გიცნობენ, მე სხვა წინადადებებითაც მოდიან, რაღაც ესე გამოვიდა და ეს წიგნი, რომელიც ინგლისურიდან გერმანულად ვთარგმნე, ქართველების დაწერილი წიგნია. და არის წიგნი უცხოეთში მცხოვრებ გამოჩენილ ქართველებზე და მათ კულინარიულ თავგადასავლებზე. ოღონდ ამ წიგნში არის ძალიან საინტერესო ლიტერატურაც, მაგალითად სტაინბეკის ცნობილი რუსული ჟურნალიდან ის ეპიზოდი, როდესაც ის საქართველოზე წერს. არის ძალიან საინტერესო ესე მერაბ მამარდაშვილზე, რომელიც ერთმა უცხოელმა გაიცნო საქართველოში, ჯერ კიდევ საბჭოთა პერიოდში, მოხვდა მასთან ერთად სუფრაზე და მაშინ გაიგო რა არის თამადა, მაშინ გაიგო რა არის საერთოდ ქართული სუფრა.
და ამ მოვლენას დაარქვა თამადიზმი და ასეც ქვია ამ ესეს და იგი აღწერს მამარდაშვილთან შეხვედრას და მის თამადობას რომელიც არა მარტო მან როგორ გაიგო ჩვენც არ გავაწყენდა ხშირ შემთხვევაში თამადიზმის სწორი აღქმა და მეგობარი მყავს რომელიც რეცეპტებს ისე მოგიყვება რომ მოყოლის დროს დანაყრდები მაგრამ გაკეთება არ შეიძლება და თქვენის გამონაკლისი ბრძანებს რომ ეს თან კარგად ამზადებთ და თან კარგად ყვებით და წერთ ერთგან ბრძანეთ ასევე რომ არ მიყვარს ოცნებებიო მაგრამ მიყვარს გეგმებიო და რა გეგმებია რასაც აპირებს მაია ფანჯიკიძე რომ გაყვეს ჩემი გეგმები ეხლა ისევ თარგმანს უკავშირდება ეხლა მალე დავამთავრებ ერთ ახალ წიგნს ავსტრიელი მწერლის რობერტ მენასეს წიგნს არ არის ქართულად მისი არაფერი ნათარგმნი რომელსაც ქვია დედაქალაქი და რომლის მოქმედებაც ხდება ბრიუსელში ესეც არის რაღაცნაირად ჩემთვის ახლობელი თემა იმიტომ რომ დღევანდელ ბრიუსელში ხდება მოქმედება იმ ბრიუსელში საიდკენაც ჩვენ მივისწრაფვით და საიდკენაც მიმავალ გზაზე მეც პატარა აგური მაქვს დადებული და ძალიან საინტერესოა დანახვა ამ ქალაქის და იქ მიმდინარე მოვლენების იმისი თვალით ვინც უკვე იქ არის ვინც უკვე ეს მიზანი ასე ვთქვათ შეასრულა და უკვე იქ დაბინავდა სადაც ჩვენ გვინდა რომ მომავალში მოხვდეთ ამას ვაკეთებ და როგორც გითხარით ეს კიდევ ერთი კულინარიული წიგნი რომელიც არის ბაგრატ ბატონიშვილის ერეკლე მეორის შვილიშვილის რომელსაც გამოუცია 1818 წელს პეტერბურგში ქართულად კულინარული წიგნი და ვახო ბაბუნაშვილმა ეს წიგნი ასე ვთქვათ გაათანამედროვა ის საჭმელები რომელიც იქ არის მოცემული გააკეთა კულინარიულ აკადემიაში ანუ აპრობირებულია და შემდეგ წიგნად გამოსცა ასეთი ხო საინტერესო პროექტი და აი ეს არის ახლა ჩემი წლევანდელი გეგმები წარმატებებს გისურვებთ კულინარიაზე საუბრით უნდა განვაგრძობთ გადაცემა ამჯერად ნუცა ბაიაძე გვასწავლის საქონლის ხორცის მომზადებას სატაცურით თქვენ იცით თუ არა ამ კერძის გაკეთება არ ვიცი გააჩნია სატაცურის გაკეთება ცალკე ვიცი და საქონლის ხორცის შეწვაც ნასწავლი მაქვს აბა ნახოთ ნუცას ვერსია როგორი არის მოკლედ რუბრიკა დღის რეცეპტის დროა ჩვენს ეთერში საქონლის ხორცის სატაცურით მსუბუქი გემრიელი და მრავალფეროვანი არომატებით მდიდარი კერძია მის მოსამზადებლად დაგჭირდებათ 450 გრამი საქონლის ხორცის რბილი ნაწილი 1 ცალი ლიმონი 150-200 გრამი სატაცური 30 გრამი კარაქი 1 სუფრის კოვზი დიჟონის მდოგვი 200 მილილიტრი ზეთი მარინადისთვის 2 ან 3 ცალი როზმარინის ტოტი 1 ან 2 კვილი ნიორი დაღერღილი წიწაკა მარილი პირველ რიგში მოვამზადოთ მარინადი ამისათვის ზეთში ჩავწუროთ ლიმონის წვენი და ავთქვიფოთ დავამატოთ დიჟონის მდოგვი მარილი წიწაკა და კვლავ ავთქვიფოთ როდესაც მასა ერთგვაროვანი გახდება დავიწყოთ ხორცის მომზადება მარინადისთვის რისთვისაც კარგად უნდა დავბეგოთ რათა ელასტიური გახდეს და გემოები მარტივად აიღოს სასურველია ხორცი მარინადში 3 ან 4 საათით დავტოვოთ და მხოლოდ შემდეგ დავიწყოთ შეწვა ამისათვის კარაქის კუბი მოვათავსოთ გახურებულ ტაფაზე დავამატოთ წვრილად დაკეპილი როზმარინის ფოთლები და 1 ან 2 წუთში ჩავამატოთ გახეხილი ნიორი. შემდეგ კი მარინადიანი ხორცი და შევწვათ ორივე მხრიდან. სანამ ხორცი შეიწვება, შეგვიძლია მეორე ტაფაზე დავასხათ ცოტაოდენი მარინადი და ამ წვენში მოვბრაწოთ სატაცური. მოვაყაროთ მარილი და როდესაც საშუალოდ მომზადდება, გადმოვდგათ ცეცხლიდან. ხოლო მას შემდეგ, რაც ხორციც შეიწვება, სერვირებისას მორჩენილი соуსი თეფშზე წავუსვათ. დავალოგოთ ხორცის ნაჭრები და გვერდით სატაცური განვათავსოთ. საქონლის ხორცი სატაცურით მზად არის. გემრიელად მიირთვით. ეს საქართველოს ემშვიდობება ქალბატონ ლეილა აბაშიძეს მსახიობი ქალი, რომელმაც ყველაზე მეტი გააკეთა ქართულ კინოში. მან ძალიან მნიშვნელოვანი როლები შეასრულა და არ გასულა პერიოდი დაახლოებით 40-იანი წლების ბოლოდან 60-იანი წლების დასასრულამდე, რომ ლეილა აბაშიძეს მთავარი როლი არ გამოეშვა და ეს იყო განსაკუთრებული შემთხვევა ქართულ კინოს ისტორიაში ქალბატონი, რომელმაც ძალიან დიდი თავდაბლობით შექმნა მართლა ეპოქა და თუ კი ვინმეზე შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო ვარსკვლავი,
უპირველესი კინოვარსკვლავი მსახიობი ქალბატონი იყო ქალბატონი ლეილა აბაშიძე, რადგან ამდენი თავარი როლი არავის სხვას არ შეუსრულებია ქართულ კინოში. ძალიან დიდი დანაკლისია ქართული კინოსთვის, თუმცა შემოქმედების დასაწყისში დაახლოებით 40-45 წლის ასაკში გაჩერდა მისთვის კინოროლების მიღება და 60-იან წლების ბოლოს თამთა როდესაც ითამაშა მან შეხვედრა წარსულთან, სადაც ძალიან რთული აქტიორულად შესასრულებელი სახე შექმნა და მიიღო ქალის როლის საუკეთესო შესრულებისათვის პრიზი, უცბად გადაწყდა, რომ აღარაფერი ლეილას აღარ უნდა გაეკეთებინა. ისე წავიდა ქალბატონი ლეილა ამ ქვეყნიდან, რომ არ იცოდა ვინ მოინდომა და ვინ გადაწყვიტა მისი ეკრანებიდან გაქრობა, მხოლოდ ბოლოს ლანა ღოღობერიძემ გადაიღო მის ცხოვრებაზე ფილმი ორომტრიალი, სადაც არაჩვეულებრივად თამაშობს ის საკუთარი ბედის მქონე ქალის პერსონაჟს და გრეგორი პეკი ამბობდა, რომ მე მიხარია და ბედნიერი ვარ, რომ გავიცანი ესეთი მსახიობი. ეხლა ჩვენ ვნახოთ პატარა ნაწყვეტი, როდესაც ის ბრძანდებოდა ჩვენთან სტუმრად გადაცემაში. იცის რომ მე ამირანაშვილი მღერის, მე მხოლოდ პირს ვარ. ახლა ამას ატრიალებდა როგორ? დაიწყებდა სუფრაზე, ხშირად ხვდებოდით, ხან შეხვედრები იყო, ხან